გამარჯობა ჩამოძიებ ფასონმაკო ბრებო. ამ პატარა ვიდეოში მინდა შემოგთავაზო თუ როგორ უნდა ჩართოთ Rules of Survival კომპიუტერში. ამისთვის უნდა გაიაროთ რამოდენიმე ეტაპი. პირველი, Rules of Survival უნდა ჩაწეროთ ტელეფონში და კომპიუტერში. ტელეფონი Android-ი იქნება თუ iOS-ი მნიშვნელობა არ აქვს. მეორე, ჩართით თამაში ტელეფონში და კომპიუტერში. მესამე, ტელეფონში როდესაც ჩართავთ თამაშს, მარჯვენა ქვედა კუთხეში იქნება PC login და დააჭირეთ მას. ამის შემდეგ ჩაირთვება სკანი. მეოთხე, კომპიუტერში როდესაც ჩართავთ თამაშს, ამოვდებს შავ 4 კუთხეს. მეხუთე, მიიტანეთ ტელეფონის კამერა შავ 4 კუთხესთან, რათა მოხდეს სკანი. მეექვსე, როდესაც დასრულდება სკანი, ტელეფონში ამოგდებთ confirm logins და დააჭირეთ მას. მეშვიდე, ამის შემდეგ კი თამაში ჩაერთვება კომპიუტერში. როდესაც მოგინდებათ რომ ვითამაშოთ Rules of Survival კომპიუტერში, მოგიწევთ ახლიდან გააკეთოთ სკანი, მაგრამ ამ თამაშის ადმინები კი ცდილობენ რომ გადაჭერნეს პრობლემა. ამაზე კი მიმდინარეობს სამუშაოები. Rules of Survival-ის ლინკი PC-სთვის იქნება აღწერაში. Android-ში რომ ჩაწეროთ, დაგჭირდებათ Play Store-ი, ხოლო iOS-ისთვის კი App Store-ი. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში.